საყვარელო, მე ვფიქრობ, ჩვენი ახალი ჩაიდანი ძალიან ხმაურობს. აა, მიშველეთ, დავიწვი ჩქარა, დაისხით ეგ ჩაი. რა ღარიბებია? არ თქვა, არ თქვა. ფოთოლა, შემახსენე, რატომ არ მეხმარები? იმიტომ რომ მე ვარ ინფლუენსერი და იმახსოვრე ინფლუენსერი. რატომ ვერ იმახსოვრებ და საერთოდ მოიწვრე ქუდი მაღიზიანებს. ეს თმა არის. თქვენ გეთაკვა ძალიან ცუდი ბრძანდებით. მასე იყოს, მაგრამ ღვინოს მეც აღარ მოგცემ. მომეცი დროზე, ეს ხო ჩემი ღვინოა? ეს რა არის? წავალ ბეისბოლს ვითამაშებ. სახელური დამიბრუნე დროზე. ფს, გინდა პრიკოლი? იცი რატომ აქვს აქ წრე? იმიტომ რომ მე მრგვალი სახე მაქვს. რა მაგარი დამტხვევაა, მე კი უთო ვარ. გილოცავ დაბადების დღეს, ჩემო და ქალო. ყავის აპარატი. კი, და ყოველ დილას შენ უფრო ენერგიული იქნები. ადგა ჯარი, ადექი შელონდრე. რა ხდება, სიზმარში ვარ? დალიე დროზე, მე აქ შენ მოფერებას არ ვაპირებ, ჩაი კი არ ვარ. ჩქარა 100 აზიდვა გააკეთე. რად გინდოდა ეს ახალი ჩაიდანი? მე ხო ხელოსანი ვარ და შევაკეთებ ძველს. აა, შენ კიდე ამბობდი ლოთობა მოკლავსო. ეს რა ხდება მეგობრებო, ასეთი რამე არასდროს არ მინახავს. ეს მებრძოლი კი არა, ნამდვილი ხორცის გასატარებელი მანქანა. აბა რა სიტყვი, კიდევ გინდა ცხელი კატლეტი? გთხოვ, აღარ გინდა. I'll be back. დედა, ის მართლა დაბრუნდება? ეჭვი მეპარება შვილო, ის ხომ გაადნა აქ? მე მჭირდება შენი ტანსაცმელი. მორჩი ახლა, არაფერი აღარ დარჩა სახლში გასაუთავებელი. უფროსო, ნამდვილად უნდა შევიტანოთ ხელით ეს ნივთები ამ მაღაზიაში. აქ კი, წავიდა. Go, Shirley, it's the birthday.